ძირფასო მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ დღეს საზეიმო ცერემონიალი გახლავთ და ვესწრებით ამ მართლაც განსაკუთრებულ საღამოს, ჩვენ მართლაც რომ ვერ დავივიწყებთ იმ ადამიანებს, რომლებიც წელს 2014 წელს გამოგვაკლდნენ. სამწუხაროდ, სპორტულმა ოჯახმა რამდენიმე სპორტსმენი და სპორტის მოღვაწე დაკარგა. გარდაიცვალა ველომოგზაური, გინესის მრავალგზის რეკორდსმენი, იუნესკოს მიერ მსოფლიო სპორტსმენად აღიარებული ჯუმბერ ლეჟავა. სახელოვანი ქართველი კალათბურთელი ვაჟა ჟღენტი. ახლოწარსულში წარმატებული საკალათბურთო მწვრთნელი თამაზ ოქრუაშვილი. ფეხბურთელი დევიზ დარჯანია. თამსვლელი ტარიერ ლუკაშვილი. მსოფლიოს ჩემპიონი M1-ის წესებით მებრძოლი გურამ გუგენიშვილი. საფეხბურთო კლუბის საბურთალოს ერთ-ერთი დამფუძნებელი ქართლოს ჭუმბურიძე. მოჭიდავეთა ასაკობრივი ნაკრების თავკაცი ვლადიმერ ადეიშვილი. პატივსაცემლო სტუმრებო, გთხოვთ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ეს დიდებული ადამიანები და პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. მადლობა.